ჩემმა შვილებმა ეს ბევრს უკვირს, ყველამ საქართველოში არ შეასწავლა. რატო? საშუალება ხო ყველაფრის? კი, რა თქმა უნდა. ხო, აქაც მე არ მithქვია, რომ არა, არ წახვალთ საზღვარგარეთ, აქ უნდა იყოთ, მაგრამ თვითონ რო გაანალიზეს, პირველ რიგში იმიტომ, რომ დღევანდელი სამყარო ძალიან, ასე ვთქვათ, ახლოს არის ყველაფერი, ხო, ინტერნეტი და ასე შემდეგ. ანუ სწავლა თუ გინდა, ყველგან ისწავლი. პირველ რიგში. ხო, მეორე რიგში საშუალება რო ისწავლო, ეხა იგივე სამედიცინოზე როცა სწავლობ, ეხა ავერსის კლინიკებზე უკეთესი აპარატურა, ამას სრული პასუხისგებლობით ვამბობ, მსოფლიოს არც ერთ კლინიკაში არ არის. ხო, თუ სადმე რამე არსებობს საუკეთესო აპარატურა, არის ავერსის კლინიკებშიც და ჩემმა ოთხმა უფროსმა შვილმა დაამთავრა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის მედიცინის ფაკულტეტი, ამერიკული პროგრამა და ორი უმცროსი სწავლობს ასევე მედიცინის ფაკულტეტზე ინგლისურენოვან პროგრამაზე კავკასიის უნივერსიტეტში და კმაყოფილები არიან სწავლით და ხშირად დადიან კონფერენციებზე, შეხვედრებზე საზღვარგარეთ და ნამდვილად არ თვლიან, რომ ამერიკაში და ინგლისში ნასწავლ სტუდენტებზე, თანატოლებზე ნაკლები ცოდნა აქვთ.